სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამინ. წმინდა მამათა შეგონებანი, რანი ვიქნებოდით შენს გარეშე უფალო. ჩვენ უფლის გარეშე ნამდვილი მხეცები ვიქნებოდით და ერთმანეთს გავანადგურებდით. როგორიცაა ცალკეული პიროვნებები, ისეთივეა ხალხიც. ცალკეული პირები და ხალხები სახარების მიხედვით რომ ცხოვრობდნენ, მაშინ მტრობა და ომები არ იქნებოდა. როდის მივხვდებით რომ ჩვენი კეთილდღეობისათვის სახარების მიხედვით ცხოვრებაა საჭირო. დღესდღეობით კი ასე ცოტა ადამიანი კითხულობს სახარებას. აქამდე რამდენი სიკეთე მომიტანა სახარება, ამაზე ბევრს არ ვისაუბრებ. მხოლოდ ამას ვიტყვი, რამდენჯერ დამამშვიდა ვნებებისაგან, ნერვიულობისა და სულიერი მღელვარებისაგან მიხსნა. ჩემი გულის უკუღმართი მისწრაფებანი რამდენჯერ გამოასწორა. უფალს ყოველდღე ვღალატებ. ჩემი აზრები, გრძნობები, სურვილები, საქმეები იმას მოწმობს, რომ მისი ერთგული არ ვარ. სად არის ღვთის სჯულისადმი კრძალვა და პატივისცემა? ვინ ადევნებს თვალყურს საკუთარი გულის სიწმინდეს? ჩემს თვალებს ვინ მისცემს ცხრემლთა წყაროს ცოდვების გამოსაგროვად? რა ავაზაკური ვნებები ტრიალებს ჩემს სულში? მებრძვის განუწყვეტლივ დღისით, ღამით, დილას, საღამოს მოქმედებს სხვადასხვა ცოდვებით. ჩემი სული ავაზაკური აზრების ბუნაგია. მერე და რა გულმოდგინეთ ისრაფვიან ისინი ბოროტებისაგან. რაოდენ გახრწნილია ჩემი გული. რა დამახინჯებულია ჩემში ღმრთის ხატება. რამდენი შრომა, მუდმივი თავგანწირული ბრძოლაა საჭირო საკუთარი თავის გამოსასწორებლად, ვნებების დასაძლევად. გულთამხილოო უფალო, შენ შემეწია მომში, რადგან შენ ხარ ყოვლის შემძლე, მხედართმთავარი შენი მეომრებისა. ცოდვა ჩვენს ცხოვრებას უფსკრულისაკენ მიაქანებს. ადამიანს რღვნის, ამახინჯებს, აბრიყვებს, არცხვეს, აფუჭებს, ამწუხრებს, აწამებს, ცხოვრებას უმწარებს, ყველაფერი უკუღმა მიხავს. რა სასტიკად დავეცი, გახრწნილი და დაუძლურებული ვარ. ღვთის სიტყვითა და ჩემი გამოცდილებით ვიცი, რომ მაცხოვრის გარეშე არაფრის გაკეთება არ შემიძლია. შემოქმედო ჩემო და მხსნელო ჩემო, შენ გამაჩინე, შენი ქმნილება ვარ, შენი მონა, შენ წარმართე ჩემი გზა, შენი ნება აღმასრულებინე. მომეცი მადლი, რათა ჩემი ნება შენს ნებას დაუმორჩილო, რადგან მადლის გარეშე ამას ვერავინ ვერ შეძლებს. შენ წყემსო ჩემო, დამიფარემე, შენ მაცხოვარო ჩემო, მიხსენმე, შენ სინათლევ ჩემო, განმანათლემე, შენ ძალავ ჩემო, განმაძლიერემე. რამდენი საძაგელი უაზრო ცოდვაა ჩემში. სიზარმაცეა, მბრტავნება, უწმინდური აზრები, შური, ანგარება, ეგოიზმი, ნაყროვანება, გემოთმოყვარეობა, პატივმოყვარეობა, მზაკრობა, გაღიზიანება, მრისხანება, სულ მოკლეობა, სასოწარკვეთილება. როგორც სვიმეონ მეტაფრასი თავის ლოცვაში ამბობს, ესენი და სხვანი რიცხვით ბევრი ვნებანი არა მოაკლდეს ჩემგან. ასეთი შემზარავია ჩემი ზნეობრივი სახე. ასეთი საძაგელი ადამიანი ვარ. მართალია ვგოლოობ ჩემს სოდვებს, ურიგდები ღმერთსა და სინდის, არც ისე იშვიათად სიმართლის მხარეს ვარ, მაგრამ განა ასე დიდხანს გაგრძელდება ერთი შემთხვევა, ერთი განსაცდელი
და ისევ იმავე ცოდვებს ჩავდივარ. ჩვენი ბუნება რაოდენ ღრმად არის გახსნილი, ნაირგვარი ცოდვებით. ამას მე ყოველდღე ვხვდები, ყოველ წუთს ვგრძნობ. თუ ყურადღებას ოდნავ მოვადუნებთ, ჩვენს მგრძნობიარე ბუნებას გავანებივრებთ. ცოდვას შეუძლია სულს ქარიშხალივით დაეუფლოს, აამღვრიოს და აღაშფოთოს, გააღიზიანოს. სხვებზე, განსაკუთრებით მათზე, ვინც ჩვენზე დაბლა დგას და მეტად უჭირს, სიბრაზით, რუში აზრებით და გულისთქმებით, შურით, პირმოთნეობით, ანგარებით, პატივმოყვარეობით, ურჩობით, სიზარმაცით, სულ მოკლეობით, ამპარტავნებით და სასოწარკვეთილებით, სულისა და ხორცის დაუძლურებით განაშოროს, ღმერთს, სიცოცხლის სინათლეს, სიმშვიდისა და ნეტარების წყაროს. მე ზნეობრივ სრულყოფას, გულის სიწმინდეს ჯერ ვერ მივახციე. კაცთა მოძულე მუდმივად მწყლავს, წყლავს ჩემს სულს, რომლის მკურნალიც მხოლოდ მაცხოვარია. ვგრძნობ, რომ ჩემი ვნებების გამო მეტად გახსნილია ჩემი სული. დაუცხრომელად ვისწრაფი, რომ ქრისტეს მიერ უხრწნელებას მივახციო. ამისათვის ყოველ დღიურად უხრწნელებისა და უკვდავების მსახურებას, საღმრთო ლიტურგიას აღვასრულებ. ქრისტეს ხორცს მოვიღებ და უკვდავების წყაროს გემოს ვიხმევ. ასეთი საოცარი ყურადღებით ადევნებდა თვალყურს თავის სულიერ სამყაროს ღირსახსოვარი მოძღვარი მამა იოანე. მას თავისი გულის არც ერთი ცოდვილი მოძრაობა არ გამორჩენია. თავის ცოდვებზე დღისით და ღამით გამუდმებით გოდებდა. საუბარია მართალ იოანე კრონშტადტელზე, რომელიც მოღვაწეობდა მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში. იგი არაერთი წლის მანძილზე ყოველ დღე აღასრულებდა წმინდა ლიტურგიას და ეზიარებოდა. და აზიარებდა ასევე უამრავ ადამიანს. სწორედ მას ეკუთვნის ასეთი სიტყვები: მღვდელი ხარ, ესე იგი შენ თავს აღარ ეკუთვნი. ესეთი პიროვნება იყო იოანე კრონშტადტელი. წმინდა ზიარების შესახებ. წმინდა ზიარების საიდუმლო თავად უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ დაადგინა. იგი თავის სხეულს სიცოცხლის პურს უწოდებს. ხორცი ჩემი ჭეშმარიტი საჭმელი არს და სისხლი ჩემი ჭეშმარიტი სასუმელი არს. უკვე თუ არა სჭამოთ ხორცი ძისა, კაცისა და სხვა სისხლი მისი, არა გაქონდეს ცხოვრებაი თავთა შორის თქვენთა. ვინც ზიარებისათვის ემზადება, მას სინდისი არ უნდა ქენჩნიდეს. ის თავისუფალი უნდა იყოს მტრობისაგან, გონება გაფანტულობისაგან, სიზარმაცისაგან. წმინდა ბარძიმს შემოსული სულით და უღირსების შეგრძნებით, შიშითა და რწმენით უნდა მიახლოს. წმინდა თეოფანი დაყუდებული ბრძანებს, რომ იმდენად ხშირად უნდა ვეზიაროთ, რამდენადაც ამის ნებას ჩვენი სულიერი მოძღვარი გვართავს. წმინდა ბასილი დიდი კი ბრძანებს, რომ კარგია თუ ქრისტიანი კვირაში 4-ჯერ ეზიარება, კვირას 4 შაბათს პარასკევს და შაბათს. თუ დღესასწაულია, სხვა დღეებში შეუძლია რომ ეზიაროს. როდესაც ღირს მამას სერაფიმე საროველს ეკითხებოდნენ, რამდენად ხშირად უნდა მივიღოთ წმინდა ზიარება, ის პასუხობდა, რაც ხშირად ეზიარებით მით უკეთესია. ვინც ეზიარება, ის ცხონდება, ვინც არ ეზიარება, არ მგონია რომ ცხონდეს. ზიარებით მიღებული მადლი იმდენად დიდია, რომ ადამიანი რაც არ უნდა ცოდვილი და უღირსი იყოს, თუ ის სიმდაბლით, ცოდვილობის შეგრძნებით ეზიარება, თვით ფეხებამდე ცოდვებით რომც იყოს მოწყლული,
ქრისტეს მადლით განიწმინდება. მისი სული სულ უფრო მეტად განათვალდება, ბოლოს გაფრწყინდება და ცხონდება. წმინდა იოანე კრონშტატელი წერს: ყოველდღიური ზიარებით ჩემი ძალები გასაოცრად აღდგება. 70 წელს მივაღწიე და თითქოს არც დაუბერდი სულისა და სხეულის სიმხნევეს მადლით ვინარჩუნებ. ყოველ დღე საღვთო ლიტურგიას დიდი კრძალვით აღვასრულებ. ზიარები და აი ამ ზიარების ნაყოფიც განწმენდა, შინაგანი განახლება, ვნებებზე გამარჯვება, სულიერი სიმშვიდე. ნუ გაბრაზდები მათზე, ვისაც სულს რომ ხშირად ეზიაროს. ისინი გიყვარდეს და მათ გამო გიხაროდეს, რადგან უფალი იზიდავს მათ გულებს, რომელთაც ღმერთთან ურთიერთობისა და ზიარების სიტყვება განიცადეს. ეშმაკი თავისი ჯოჯოხეთური მზაკვრობით ცდილობს, რომ ქრისტიანები სიცოცხლის ბარძიმს განარიდოს, მათი რწმენა შეასუსტოს, გული გაუციოს, გულმოდგინება და ზიარების ხალისი დაუკარგოს, რათა ცოდვისა და სიკვდილის მარწუხებში ამყოფოს. ზიარების წყალმსყოფელი საიდუმლო ნაყოფს მაშინ გამოიღებს, როცა ნაზიარები მიღებულ მადლს გაუფრთხილდება. ადამიანებთან მშვიდობიანად იცხოვრებს, ილოცებს, ნაყროვანებისაგან თავს შეიკავებს, უმიზნოდ არ ილაპარაკებს, მუდმივი სინანული ექნება, ეცდება, რომ წმინდად იცხოვროს, საკუთარი თავის იმედი კი არ ექნება, არამედ ღმრთისა და მისი წყალობისა. სხვა შემთხვევაში ადამიანს ზიარება სასჯელად ექცევა. ზიარება არ შეიძლება იმ შემთხვევაში, თუ ადამიანს ეჭვი ეპარება, რომ ნამდვილად ქრისტეს სისხლსა და ხორცს ეზიარება. თუ იგი გულმოდგინებას არ იჩენს და ზიარებისათვის სათანადოდ არ ემზადება, თუ მარხვას არ ღვევს, თუ ზიარების წინა დღეს შუაღამის შემდეგ საჭმელს მიირთმევს, ცოლ-ქმრული ურთიერთობა აქვს, ან ქალი ჯერ არ არის განწმენდილი. წმინდა იოანე კრონშტატელი ასევე ბრძანებს: ვქვა მათ იესო, მე ვარ პური ცხოვრებისა, რომელი მოვიდეს შენ და არაშიოდეს და რომელსა რწმენეს ჩემი არასადას ყუროდეს, არამედ გარკულ თქვენ ვითარმედ მიხილეთ მე და არა გარწამს, ყოველი რომელი მომცა მე მამამან ჩემმან ჩემ და მოვიდეს და რომელი მოვიდეს ჩემ და არა განვაცო გარი. ამ სიტყვებიდან კარგად ჩანს, მაცხოვარი მორწმუნეებს ამცნობს, რომ ხშირად ეზიარონ, ყოველდღიურადაც კი, თუ მათი ცხოვრების პირობები ხელს უწყობ და შეუძლიათ ქრისტეს სისხლისა და ხორცის მისაღებად სათანადოდ მოემზადონ. თუ ჩვენ ყოველდღიურად სურს ხსნადი სასმელის მიღება, მით უმეტეს უნდა წყუროდეს უხსნელი საზრდოს მიღება, რომელიც სიცოცხლის საწყისის ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სისხლი და ხორცია. თუმცა ბევრი იმასაც ფიქრობს, რომ ერის კაცისათვის ყოველ კვირას ზიარება უმართებულოა. ეს უფლის მცნებას ეწინააღმდეგება. ყოვლად მოწყალე ღმერთს სურს, რომ მისი ერთგული წმინდა ხორცსა და სისხლს ხშირად ეზიარებოდეს. სული, რომელიც ღმრთის სიყვარულის სიტყვას იგემებს, სრულიად გადასხვაფერდება. უფლის სიყვარულით აღინთება და მთელი ძალი დღისითა და ღამით ღმრთისაკენ ისწრაფვის. ხორცი ქრისტესი მოვიღოთ და უკვდავებისა წყაროსა გემო ვიხმიოთ. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგორთქოთ.